მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. ვინ გიყვართ, დემონი თუ თქვენი ნამდვილი საბედო? ანუ ეს ძალიან საინტერესო შეკითხვაა სხვათა შორის. მე მაინტერესებს უბრალოდ მოგაწოდოთ ინფორმაცია, თუ თქვენ ვერ გარკვეულ ხართ თქვენს გრძნობებში. ხომ კიდად გაიგოთ, ვისთან გაქვთ ურთიერთობა? თქვენ ცხოვრებაში ეს პიროვნება დემონია თუ თქვენი ნამდვილი საბედო? აი აქ მინდა ესეთი შეკითხვა ჩავამატო. მე შევადგინე სქემა, რომელზედაც იქნება განთავსებული ხუთი პოზიცია, ხუთი შეკითხვა. ეს შეკითხვებია: თქვენი სურვილი, როგორ ხედავს ტაროს კარტი? თქვენს სურვილს როგორ ხედავს, რომ აი გიყვარდეთ? როგორ ხედავს ამას ტარო? რამდენად ძლიერია აი ეს გრძნობა თქვენში? მეორე შეკითხვა: გონება თუ სხეული? პრიორიტეტები თქვენთვის, რომელს ანიჭებთ პრიორიტეტს, გონებას თუ სხეულს? მესამე: ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ, როგორ ხედავს ამას ტარო თქვენს ცხოვრებაში? ვინ არის ჩაფიქრებული პიროვნება? რა პიროვნებაა? მეოთხე: თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა, ტკივილიანი დასასრული თუ ერთად ყოფნა? და ბოლოს მეხუთე რჩევა. ეს არის ტაროს რჩევა: დარჩენა თუ გასვლა ამ ურთიერთობიდან? თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩით აი ასეთი საჯარო გაშლები. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ყველა სიტყვა არა, მაგრამ რაღაცა შეიძლება რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, და ეს კი ნიშნავს იმას, რომ თქვენ შეიარაღდებით საჭირო ინფორმაციით, რომელიც საჭირო დროს დაგეხმარებათ. ესე იგი, დღეს ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: კაცის საბედო თუ კაცი დემონი? ვინ გიყვართ, დემონი თუ თქვენი ნამდვილი საბედო? ვნახოთ, ვინ არის თქვენი შეყვარებული, ვისთანაც თქვენ გაქვთ ურთიერთობა? ხომ შეიძლება ის იყოს ნამდვილი საბედოც და ამავე დროს შეიძლება იყოს დემონი ჩვეულებრივი, რომელიც მოგივლინათ სამყარო განსაცდელის სახით. ვნახოთ. პირველი: თქვენი სურვილი. რამდენ როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს სურვილს, თქვენი სურვილის სიძლიერეს, რომ გიყვარდეთ? როგორ ხედავს ამას ტარო? აქ არ არის საუბარი იქ საბედო გიყვართ თუ დემონი, უბრალოდ ზოგადად თქვენი სურვილი, რომ გიყვარდეთ. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ამას ტაროს კარტი. პირველი. მეორე: გონება თუ სხეული? პრიორიტეტები თქვენთვის, რომელი უფრო პრიორიტეტულია თქვენთვის, გონება თუ სხეული? ნახოთ აბა, რომელი უფრო პრიორიტეტულია თქვენთვის, გონება თუ სხეული? მესამე: ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ, როგორ ხედავს ამას ტარო თქვენს ცხოვრებაში? მესამე: ვინ არის, რა პიროვნებაა, ხო? აქვე დავდოთ მაშინ ეს: ვინ არის და რა პიროვნებაა. აი ესე. მეოთხე: თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. და აქაც ქვე პუნქტებად დავსვავ ესეთ შეკითხვას, ორ შეკითხვას: ტკივილიანი დასასრული თუ ერთად ყოფნა? თუ ერთად ყოფნის პერსპექტივა. ესე. და ბოლო შეკითხვა: ტაროს რჩევა. რას გირჩევთ ტარო, ამ ურთიერთობიდან გასვლას თუ დარჩენას? აბა ვნახოთ, რას გირჩევთ. პირველი შეკითხვა: თქვენი სურვილი, გიყვარდეთ? თქვენი სურვილი
რომ გიყვარდეთ, როგორ ხედავს ამ ტაროს, ანუ თქვენი მოთხოვნილება მამაკაცის მიმართ ზოგადად, რომ აი თქვენი სურვილი, როგორ ხედავს თქვენ სურვილს, რომ გიყვარდეთ ზოგადად. სიყვარულის მოთხოვნილება, ხომ გესმით, როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს სიყვარულის მოთხოვნილების პერსპექტივას კი არა და კოეფიციენტს, სიძლიერეს. პირველი. თქვენ გაქვთ დიდი სურვილი, რომ გიყვარდეთ. ენერგია. მიწის ენერგია. ძლიერი, ცეცხლოვანი ენერგია. შემდეგ. მეორე. გონება და სხეული, პრიორიტეტები. თქვენთვის. პრიორიტეტი თქვენთვის, გონება თუ სხეული. თქვენ გონება ბევრს არაფერს არ გაწუდით აი ამ შემთხვევაში, ამ სიტუაციაში, შეიძლება ითქვას დაბნეული ხართ. როგორ წარმართოთ სწორად თქვენი ცხოვრება, ისე რომ თქვენი არ დაზარალდეთ, მოკლედ. ესე იგი შესაბამისად ამ კარტისა მე შემიძლია მხოლოდ ვთქვა, რომ აქ გონება ვერ მუშაობს ისე, როგორც საჭიროა თქვენი ცხოვრებისთვის. მესამე. ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ამ პიროვნებას აქვს გრძნობები. აქვს გრძნობები, უბრალოდ იცით რა არის. არ არის ისეთი სიძლიერე, როგორც თქვენ გაქვთ მის მიმართ, ხომ გესმით? ეხლა მე აქ მაინტერესებს, ვინ არის და რა პიროვნებაა? ეს პიროვნება ვერ განავითარებს თავის თავში აი ამ გრძნობას, იმიტომ რომ სიყვარულის ის ყველა მზად არ არის. სიყვარული არის ნიჭი, რომელიც ყველას არ ეძლევა. ამ პიროვნებას არ გააჩნია ეს ნიჭი, გესმით? ამ პიროვნებას არ აქვს ნება, რომ ეს გრძნობა განავითაროს. ის დაცლილია იმ უნარებისგან, რომ მასში უფრო გაღვივდეს და გაიზარდოს აი ეს სიყვარულის ნაპერწკალი. შემდეგ მეოთხე. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. აბა ვნახოთ თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. ამ კაცის მხრიდან ჩანს ფიზიკური ლტოლვა, თქვენს მიმართ ფიზიკური ლტოლვა, რაც თქვენ გაგიჟებთ, გაფორიაქებთ, გესმით და თქვენ სურვილებს რო იყვენ აღაგზნებს, რაღაცა ინტერესში გაგდებთ, აი რაღაც ესეთნაირად. თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა, ტკივილიანი დასასრული თუ ერთად ყოფნა? ერთად ყოფნის პერსპექტივა ძალიან ნაკლებია და ტკივილიანი დასასრულიც ჩანს შემოკარგო. ეს არის მიზეზ შედეგობრივი, რაც გამოსცა თქვენს ურთიერთობაში. შენერი კარგი ურთიერთობა, ლტოლვა, დიდი ლტოლვა, დიდი ონ ფიზიკურ დონეზე. აქ სიყვარული აქ ნაკლებად ჩანს. ეს არის უფრო ფიზიკური ლტოლვა, გესმით? აი, რასაც სხეულებრივი ლტოლვა ქვია ამას. და ზოგჯერ ხშირად ეშლებათ ხოლმე ქალს და მამაკაც, რომ აი სიყვარულში ეშლებათ, გესმით? აი ეს ლტოლვა, რომ აი მე მიყვარს, სიგიჟემდე მიყვარს და შეიძლება ითქვას, ესე იგი აქ ესეთი ა ჩვენ მივყვებით აი ასეთ თემა და ეს თემა ჯერ არ გამიშლია, ვინ გიყვართ, დემონი თუ თქვენი ნამდვილი საბედო. მე მინდა ეხლა მივიდი აი აქამდე, ეს დემონია თუ თქვენი ნამდვილი საბედო. ამ პიროვნებას თქვენ ცხოვრებაში მოაქვს უსიამოვნება. ამოვიდა კარმული კარტი. სავარაუდოდ ეს არის დემონი. ეხლა ნახეთ რა ხდება. ეხლა დემონი მოიაზრება აკუდიან და რქებიანი კაცი კი არ არის მართლა. არამედ აქ ჩანს სიტუაცია, გრძნობები, რომელიც თქვენ გმართავთ. აი დემონი არის ეს, რომელიც გმართავს, რომელსაც თავს ვერ ვახწევთ.
ხომ გესმით? აქ ამოვიდა ზუსტად ესეთი პიროვნება, რომელიც გმართავთ თქვენ. და თქვენ კიდე თავს ვერ აღწევთ ამ პიროვნებისგან. აქ პერსპექტივა არ ჩანს თქვენი ერთად ყოფნის, ჩანს ტკივილიანი დასასრული და ჩანს ამ პიროვნების მხრიდან უკვე რაღაცა უარყოფითი ნეგატიური მიწერ-მოწერები. მოდით, აბა რას გირჩევთ ტაროს კარტი ამ ურთიერთობაში? რას გირჩევთ? დარჩენას ამ ურთიერთობაში თუ გასვლას? რა თქმა უნდა გასვლას. რა თქმა უნდა გასვლას შემოკარგო. თქვენ რომ არ გახვიდეთ ხომ, თვითონ აი ეს სიტუაცია გაგაგდებთ, გესმით? ისეთი ურთიერთობა, ისეთი სიტუაცია შეიქმნება აი ამ ურთიერთობაში. თქვენ ამ ურთიერთობიდან გადიხართ, რა თქმა უნდა, რაც უფრო დროზე გახვალთ, თქვენთვის კიდევ უკეთესი, უფრო ნაკლებ ტკივილს მიიღებთ. სულიერ ტკივილზე აქ საუბარი. და არ არის გამორიცხული, რომ ფიზიკურიც არ არის გამორიცხული. ნუ რაც გაუგებთ ამ კაცებს, მაპატიონ კაცებმა, ეხლა ვინც მისმენთ, მაგრამ ძალიან ტკივილიანი გასვლა ჩანს ამ ურთიერთობაში. ესე იგი, მე ახლა უკვე შემიძლია გავცე პასუხი ძირითად თემას. ვინ გიყვართ თქვენ, დემონი თუ თქვენი ნამდვილი საბედო? როგორც ხედავთ, აქ ჩვენ ისეთი ინფორმაცია მოგვივიდა, რომ ეს საუბარი არ არის აქ ნამდვილ საბედოზე. ნამდვილ საბედოზე რომ მქონოდა ჩვენ საუბარი, მაშინ აქ იქნებოდა უფრო სხვანაირი არკანები, სხვა ინფორმაციით. ხომ გესმით? აქ ჩანს ადამიანის გამოფიტული გრძნობები, დაცლილი გრძნობებისგან ამ პიროვნების ინტერესი, კი ბატონო, თავიდან ინტერესი ჩანს, ლტოლვა ჩანს, ფიზიკური ლტოლვა. და შემდეგ თქვენი დამოკიდებულება ჩანს აი ამ პიროვნებაზე, რომ თქვენ მის გარეშე ვერ ძლებთ, იმიტომ რომ ამ პიროვნებამ შეძლო თქვენზე ზეგავლენის ისე მოახდინა თქვენზე ზეგავლენა, რომ როიტყვე თავისი ზეგავლენის ქვეშ მოგაქციათ, ასე ვთქვათ რა, ეს სექსუალური სურვილებია თუ რაც არის, ამან შეძლო ყოველ შემთხვევაში თქვენი ასეთნაირად დამორჩილება თქვენი გულის და თქვენი სულის. თქვენ ხართ მორჩილი ამ პიროვნების. ეს არ არის საბედო, ეს არ არის კეთილი ენერგიები. ხომ გესმით? ეს არ არის ღვთიური ენერგიები. აქ ამ ურთიერთობაში ღვთიური არაფერი არ არის. აქ არ ურევია ღვთიური ენერგიები. ამიტომ თქვენ უნდა გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან, შემოკარგო. ამ ურთიერთობა თქვენთვის მოაქვს მხოლოდ ტკივილი. მხოლოდ აი ესეთი რაღაცა გაუგებრობები. უსიამოვნება, აი ასეთი კონფლიქტური და მესიჯები, ასეთი მიწერ-მოწერები და ასეთი დასასრული თქვენი ურთიერთობის. თქვენ მიღებული გაქვთ ინფორმაცია და ეს ინფორმაცია ეს ინფორმაცია უნდა გამოიყენოთ თქვენს საკეთილდღეოდ. თქვენ უნდა იყოთ გაფრთხილებული ამის მერე, რომ აი ეს ურთიერთობა შეიძლება ასე დასრულდეს. შეიძლება ასე დასრულდეს. მე არ ვამბობ, რომ ყველაზე რეზონირდება ახლა ეს ინფორმაცია, ვინც თქვენ მიყურებთ ახლა ამ წუთში, არ ვამბობ ამას. რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა, უბრალოდ შეუძლებელია ყველაზე რეზონირდეს. ხო, აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა. ვიტყოდი, რომ მაინც კმაყოფილი არ ვარ ახლა ბედნიერი დასასრულით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ტარო რომ გირჩევთ, ესე იგი რაღაცა სიტუაციიდან გაფრთხილება გაქვთ მიღებული თქვენ ტაროდან, რომ თქვენ უნდა გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან, რაც შეიძლება დროულად. ვინც აზარტული თამაშიდან დროულად გადის, ის არის მოგებული. ხომ ხვდებით? თქვენ ახლა ფაქტიურად აქ ხართ აზარტში. ეს არის სიყვარულის აზარტი, ეს არის ურთიერთობის, როიტყვიან, აი ძალიან ტკბილი, საშიშად ტკბილი ურთიერთობის, გესმით? ცდუნებაში ხართ თქვენ ამ პიროვნების მხრიდან, ცდუნებაში. თქვენ ხართ აი როიტყვიან, აი ფიზიკურად როიტყვიან ამ პიროვნების მხრიდან დატყვევებული. არ ვიცი რა გაჩვენათ ამისთანა, რა სიამოვნება გაჩვენათ, ყოველ შემთხვევაში თქვენ ასე ხართ. და თქვენი დარდები ჩანს, თქვენი დარდები, რომ თქვენ ვერ ეგუებით ამ ურთიერთობის გაფუჭებას, ვერ ეგუებით განცდებში ხართ. და მოდით აბა ვნახოთ
გირჩევთ, რას გირჩევთ ტაროს კარტი? გააგრძელოთ თუ არა ამ პიროვნებისთვის ბრძოლა ამ პიროვნების დაბრუნებისთვის. აბა ვნახოთ, რას გირჩევთ ტაროს კარტი. ესე ფაქტიურად ჩვენ უკვე საუბრობთ დემონზე, უარყოფითი ენერგიების მატარებელ ადამიანზე და რას გირჩევთ ტაროს კარტი? აი ამ პიროვნების დაბრუნების შესახებ. რა ინფორმაციას გაწვდით ტაროს კარტით ქვენ? რა ჩემო კარგო, ეს შეგიყვანთ ჩიხში, ეს შეგიყვანთ, იცით რა არის, ისეთ სიტუაციაში შეგიყვანთ, რომ მე ძნელი იქნება იქიდან გამოსვლა. ასე რომ არ გირჩევთ, რომ თქვენ მიყვეთ აი ამ პიროვნების დაბრუნების გზას და ამ ინტერესით რომ იცხოვროთ რა, არ გირჩევთ. ასე რომ დაივიწყეთ ანდა, ნუ რაღაცა ურთიერთობა გქონდეთ, რაღაცა პერიოდი და მერე თქვენ თვითონ მიხვდებით, როდის გახვიდეთ მისი ცხოვრებიდან. თქვენ უკვე ხართ შეიარაღებული ამ ინფორმაციით და უკვე გაფრთხილებული. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა. თქვენ მიიღეთ ინფორმაცია ასეთ თემაზე: ვინ გიყვართ, დემონი თუ თქვენი ნამდვილი საბედო? და რომ მოგვაწოდა ისეთი ინფორმაცია, რომ აქ ნამდვილ საბედოზე ნამდვილად არ იყო საუბარი. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩნდეთ აი ესეთი საჯარო გაშლები და აგრეთვე შეგახსენებთ ტაროს კარტის პერსონალურად გაშლის მსურველებისთვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ ნომერს 599-577-343. WhatsApp-ში ან Viber-ში მოხდება ტაროს გაშლა მხოლოდ თქვენთვის. იქნებით მე და თქვენ. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ტაროდან ინფორმაციას. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს, მოწონებაც ქვემოთ დალაიქებით. ეს მადლირების გამოხატვა იქნება თქვენი მხრიდან. მადლობთ, რომ მისმენთ, მადლობთ, რომ მიყურეთ და მინდა გესურვოთ ყველაფერი კარგი, ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.